ძალიან ძიმე ისეთი ემოციით ვარ, რაი როგორია შენ თვალწინ უყურდა. 10 პარტიები არის დაფინანსებული ივანიშვილის მიერ და ვალში არიან ნებათან და ისინი ვერასოდეს შეიძლება ვერ დაენახონ რა გაკეთდა. მე დღეს ეხლა მოკითხო უნდა ვიყვარა თქვენ გეუბნებით, მადლობა გადაეცით პრეზიდენტს, თქვენ მართველ გუნდს, რომ ასეთი მშენებლობა ასე მოკლე დროში გააკეთა თამარ მეფის მერე, ასე მოკლე დროში ასეთი მშენებლობა საქართველოს არასოდეს არ უგო. ბრავო! გამნახამა უნდა დაინახოს. თქვენ რას ვიცით თქვენ? თქვენ განავრცეთ ეს. გააგებინებ ხალ დაანახეთ დანახული. ასვათ ხო ვერ აგვრი ახლა იმას ზოგიერთ ჩემ ახლობელს ვეუბნები რა ვიცით ვეხუმრები. რომელ თქვენ ეს ჩუქი რა არის არაფერი ის არაფერი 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 არ არის მაშინ მე ახალ ენერგეტიკთან და შუქი უნდა გამაგერთოთ. ადამ, იმიტომ რომ დაინახოთ იმ მეზობელს რო ეკნება, შუქი ეკნება, გაგინათეთ ეს გონება და დაინახოთ რა გაკეთდა. ქერამაძე, შევადგინოთ და ახლა მე დავამთავრებ და დავასრულებ. ეს ისტორიულ მაგაზე თქვენ ნუ შეწუხდებით, გამორთვები დაიწყო. აი, დიდი ხანია დაიწყეს. აი, მართლდება, მაგრამ არ მინდა გამართლდეს. მაღალი ვარ, იცით ახლა ეს დაბალი ხანი. როდესაც პრეზიდენტის სიტყვა მოვისმინე გაერთიანებულ ერების ორგანიზაციაში. ხალხზე გამოყოფილი მთავარი მინდა თქვა. პირველი ის რომ თქვენ შეცდომებს აღიარებთ და ეს დიდი ვაჟკაცობა, ეს დიდი ბუნება ადამიანის, დიდი ბუნება. როდესაც იმიტომ რომ აბარა მე ვაიჭებ დავით ბაქრაძეს. და გაცადა მოშე. და განსხვავებული ადამიანია და საქმიანი ადამიანია. აი სხვა კანდიდატებისგან განსხვავებით თქვა რა უპირატესობა აქვს? ყველაფერი. ყველაფერი. ყველაფერი განსხვავებული ადამიანია. მომწონს. არის შემართებული და ნამდვილი პატრიოტი თავისი ქვეყნის. და ეს ყველაფერი ეს თვისებები სხვა კანდიდატებს არა აქვთ? ასე თუ ისე აქვთ, მაგრამ ისე არა როგორც მას. სანაც კარგი კეთდება, იქ ცუდიც ხდება. ეს გამორიცხულია. 100%-იანი კაცი არ იბადება და არას მიწევ ხმას 83 ის შეგვიდენ და მარტო 6-ში შეასრულებენ. ეს კი მაინც ვიცით უკვე რამდენ წელწადია ვიცნობ და რას თქვა ყველაფერი შეასრულა. ამ თუმცა ამჟამინდელი ხელისუფლება მუდმივად აპელირებს და საუბრობს იმაზე, რომ 9 წლის განმავლობაში მუდმივად ირღოდა ადამიანის უფლებები. იქ ძიმე სოციალურ-ეკონომიკურ პირობებში იყო მოსახლეობის უმრავლესობა. ან ჩვენ მაინც ხმას მიმართებით, აი, თელი ის რა თქვია. და თელი ამ წლის განმავლობაში თქვენ მუდმივად საუბრობდით, დევნილები მუდმივად საუბრობდნენ ამ რაიონში ძიმე სოციალურ-ეკონომიკურ პირობებზე, როცა აქ მოხდა ჩასახლება, თქვენ ამბობდით, რომ რაღაცა უმუშევრები იყავით, აქ არ ქონდათ მინიმალური პირობები. ანუ ეს ყველაფერი გამოსწორდა, ანუ ნაცალმოძრაობამ შეძლო ამის გამოსწორება? ახლა მაგალითად რომ ამიყოთ, აი დენი მშენებლობა, აქედან ასეთი კაცი არ იყვანეს იქნება სამშენებლოზე. თუნდაც ჩვენ ის ყავსო იქანი. ყველა უმუშევრებია, რო ხედავთ, აი ყველა უმუშევრებია. საუნდა მიმუშავოთ. იმ დროს მე მუშაობდი რაღაცას ვაკეთებ, დასაქმებული ვიყავი ერთი ამავე და. იმ დროს როდის? სადაც ხორობდი იქანი დასაქმებული. იმ დროს როდის? სადაც ხორობდი. შენ მოგწონს ისე დაპირება მის სიტყვები მისი ამოსვლები. მოგითხათ ახლა, ბევრი რამე შეასრულა და ამ წელს დაუხრებელი ქვეყანა ამ ფეხზე წამოდგა. კალამაზი და ყველაფერი. პატარა წესი იგი იყო. კი, დაღვიებიც იყო, სამჩნევათი იყო და ვერ მაგრამ ძალიან ბევრი კარი რაღაცები გაკეთეს. თქვენი სახელი და გვარი? ნინო. ეს თავშეს თანარ რომ მოგცა მაინც მადლობელი ვართ მაგ თუმცა ამ წლის განმავლობაში ხშირად დევნილები საუბრობდნენ ძიმე სოციალურ-ეკონომიკურ პირობებზე, იგივე ამ დასახლებაში ჩასახლებული დევნილები და ამის გამო ხშირად აკრიტიკებდით მთავრობას. ნაირად დაჯილდოებული კაცია, თქვით, გონებით, რომ გამოდის სიტყვით. რა გინდა? ლოგიკით და ყველა. ყოველნაირად კასორიზაცია. მაგ ის გვინდა ის რომ გევიდეს, ემაზე ვაფორამოსო. აი რა წყვეს, მაგ მაინც პრეზიდენტ მაინც რა ფეს ვერ გადაწყდას. რა მნიშვნელობა?